Ვაინტერესებს, რას ნიშნავს გარკვეულება სექსის კონტექსტში? შეიძლება თუ არა ეს? რაღაც ვერ გეტყვით. ხო, მაგას, იმიტომ რომ რაღაცა რომ რაღაცას დაარკვა გარკვეულება, ნუ რაღაც ნორმატივი უნდა არსებობდეს შემუშავებული, რაღაც კრიტერიუმი, რომ იმას შეადარო. თუ კი რამეში ნორმის დადგენა ძალიან ძნელია, ეს არის სექსი. იმიტომ რომ ეს ზოგადად აი ესეთი პოსტულატია, რომ თუ ორ სხვადასხვა სქესის ადამიანს სურს ის რასაც აკეთებს და ეს არამებს მათ ფიზიკურ და ფსიქიურ ჯანმრთელობას, ის ითვლება ნორმალურად. ასე თუ ერთი ფასოფისტია და ფეორის სტატისტი, შეიძლება იმუშოს ეს მოწონს და დამთავრდა იქ. იქ ჩვენ ვერ ვერენციამოვნებას. თუ სექსთან დაკავშირებით გარკვეულებაზე ვლაპარაკობ, ძალიან მეძნელობა ვერ გეტყვით. ის ჩემთვის სხვა არის, თქვენთვის სხვა არის, ნიკოსთვის სხვა არის, გარეთ ვისაც ვკითხავთ, რამდენი ადამიანის არის იმისთვის. სანამ კანონის ფარგლებში ჯდება, ხო, ანუ როდესაც ორი არასრულწლოვანია, მაშინ უკვე შეიძლება რომ ანუ გარკვეულება არ ჩამოვიდეს რამდენი თვით დანაშაულებს, სადაც პედოფილიაზე არის ლაპარაკი ან რაღაცა იმასე. ხო, სხვა საკითხია, სხვა საკითხია, ალბათ არის ამას. არა, ეს დანაშაულია. დანაშაულ რანგში, ხო, გასაგებია. ორი არასრულწლოვანი ვერ გეტყვით, მაგრამ არასრულწლოვანი და სექსი ეს მარტო ჩვენ ქვეყანაში არა, ყველგან ეს არის არასრულწლოვანი. არა, საერთოდ ვამბობ, ხო, რა ის არის. სულიერად საერთოდ გასაჭერი გასახსენებს. ეხლა რომ ავიღოთ გარკვეული სექსი მისი პოზიტიური გაგებით, საქართველოში რამდენად გაიხსნა ქალიც და მამაკაციც როგორ უნდა აღვიქვათ გარკვეული სექსი პოზიტივი? არა, გარკვეული თავისუფალ გულის ხმა, მაგრამ ეგ მინდოდა მეცქა რომ ამ შემთხვევაში გარკვეული პოზიტივი პლანში ხმარო ამ შემთხვევას და გულისმო თავისუფალ სექსს. ეს თქვენ ჩემი როგორც სიტყვაზე ექიმის მოსაზრება გაინტერესდა. შემთხვევები როგორ შეხოდა საკურელი ამ შემთხვევაში? ვერ გეტყვით. ეხლა როგორც ადამიანის თუ გაინტერესებთ, რაღაცა ნაწილი ადამიანების სერიოზულად გაიხსნა. ისევ და ისევ უფრო აქცენტი არის ახალგაზრდა ასაკისკენ. ამას არ ვიძახი ნეგატიურ კონტექსტში. უბრალოდ ახალგაზრდებმა ბევრი რამ იციან, ბევრი რამის გაგებას სწორად უნდათ და გეკითხებიან სრულიად უკომპლექსოდ. და ამ თვალსაზრისით ეს მისასალმებელია, ხო? რომ იცოდეს ვთქვათ ისი ქცევა რა რანგში ჩასვას თვითონ. შედარებით მოზრდილი ასაკი უფრო შეზღუდულია ამ თვალსაზრისით. ეხლა მე ქალებთან უფრო მაქვს საქმე, ქალების იგივე ვარ. ნუკოთო შიშულ ქალებს ჟურნალში, მე შიშულ ქალებს უყურებ ყოველთვის. პროფესია პაიცილებს. ქალები უფრო გახსნილები ხდებიან, მართალი კითხრათ, აი რომია ფარსაკის ასაკი და იქით. იმიტომ რომ ისინი ამჩნევ ჯერტი გამოცდილება, მე წლები სიბძნე, მე დაფიქრდებიან გადავლებენ თვალს, ცხოვრებას, შეცდომებს გადააფასებენ, უამრავ რაღაცას და მე ისიც იციან რომ გედი სიმღერა, ჩქარებათ. ამიტომ კითხოთ ბევრი მოდის ამასთან დაკავშირებით. უკვე პარტნიორთან, მეუღლესთან შეცხოვრებულია დიდი ხნით და უკვე აძლევს თავს უფლებას, რომ რაღაცეთ დაინტერესდეს და თვალსაზრისით უფრო სიასაკის ქალები. ეს რა არის ესე იგი? გულახდილობის კონტექსტში, ისევ და ისევ არ მინდა რომ ვინმე დაუკავშიროს გარკვეულების კონტექსტში არა. ეს არის უბრალოდ ინტერესის დონეზე, ადრე თუ იყო ისე რომ ვთქვათ, ხალი ზე მოილებდა ცხოვრებას, რომ ამაზე ლაპარაკიც კი ვთქვათ, რომ ერიდებოდა. ეხლა ეს ბევრშენ პორჩოლებია. რამდენად აქტიურად არის ისევ თუ არის შეუთავსებობის პრობლემა?
და საერთოდ მაინტერესებს მე რა არსებობს რეალურად ეს პრობლემა თუ მეც მაინტერესებს მაგრამ რა საინტერესო შეუთავსებლობა რა სიტუაციაა განაყოფიერებასთან თუ არა რამდენადაც მე მსმენია სექსუალური შეუთავსებლობა სადაც კაცი შესაძლებელია სხვა ქალთან იღებდეს კაცლებით მე სიამოვნებას ქალის სხვა კაცთან მაგრამ ორ ადამიანს როდესაც ერთმანეთს უყვარს ვერ იღებ არის არა როცა ერთმანეთი უყვარს ეს არ არის კრედები შეიძლება ძალიან მოხდეს ერთმანეთი და ვთქვათ, ეხა სიყვარულს ის რას ნიშნავს? დავიწყოთ აქედან, ძალიან ბევრია, ხო? ესეთი ვთქვათ, პლატონური, ფიზიოლოგიური, ეროტიკური, ასეთი, ისეთი, ყველანაირი. რანაირ შეიძლება უყვარდეთ ძალიან ერთმანეთი და ვერ. მაშინ ეს პლატონური არის შესაძლებელია კავშირი დაამყარო, მაგრამ მე გულისხმობ, არ ვიცი, მეც უბრალოდ მაინტერესებს. გამიგია ასეთი არსებობს ისეთი როგორ გითხრათ? აი შენს ეს შეუთავსებლობა. უეცრად სტიქიური ძნება, რომელიც ადამიანებს დააკავშირებს და იქ ეს საკითხი საერთოდ არ დგას, ეს ადამიანები ძალიან შეთავსებადი არიან და ეს არის სწორედ მასი ურთიერთობის დამაკავშირებელი ესეთი რამ არსებობს. და არსებობს, თქვათ, როდესაც აი სიყვარული ყველა ეტაპს მოივლის და საქმე ამაზე მივა, უბრალოდ იმდენად ვერ უგებენ ერთმანეთს. შეიძლება ეს არის თანაცხოვრების წლების დეფიციტი დროის და დროთა განმავლობაში როდესაც შეეწყო გაიცნობ ზედმესეულა ეს ადამიანის ნატურაზეა დამოკიდებული. იმას უფრო გაუნხელს შე რა მოგწონს, იმას რა მოწონს. ზოგიერთი ის რაც ერთი ადამიანისთვის მისაღებია მეორისთვის აბსოლუტურად მოგებია. ეს არის ინტიმი და ეს ძალიან საწოლო თავში ჩახედვა არის და მე თვითონ ვკითხავ უფრო სექსოლოგის და სექსოპათოლოგის კომპეტენცია ვიდრე თქვენ აი ესე სასაუბრო. არსებობს ისე ეს არსებობს და და შეიძლება რომ ეს პრობლემა მოუგვარებელი იყოს? შეიძლება რომ მოუგვარებელი. თუნდაც ექიმის დახმარებით. არა, მოგვარებადი არის თუ გადაწყვეტავს მომლაწიხლები თუ გადაწყვეტავენ რომ თანაცხოვრებას. ის რა არის რომ რაღაც ორი ანი კლუჩი და სამი პრობლემა თუ სასურველი შეამთავრას. ჯენი ასოციაცია. არა, ხო, ადამიანები არ არის. ხელსაწყოები ხო არ არიან რომ ვერ მოერგნენ და ვეღარაზროს ვეღარ მოერგნენ. არა, მე არჯერა და ვერ ვიგებ რას. ანატომიური კლუჩები არა, ეს რაღაც არ არსებობს. ხო, ალბათ, თუმცა ძალიან ხშირად ისმის ხოლმე და ჩვენთვისაც სამოუცნელი და საინტერესო იყო ბოლოს და ბოლოს ეს არსებობს სინამდვილეში თუ არ არსებობს. ალბათ აქ ცოდნა არის ერთმანეთის გაცნობა, შეწყობა, დრო. ბოლომდე ბოლოს ახლა შეიძლება უცნობ ადამიანს დავაკავშირო, შეიძლება გიყვარდეს გადაწყვეტილებაც მიიღო ოჯახის შექმნა, მაგრამ ჯერ უცხოა, ჯერ შეუცნობელია შენთვის და შეიძლება ისეთი შენ ინტიმში ვერ ჩაახედო, ისეთი რაღაცა ვერ მოგთხოვო, რაც შენ ძალიან გინდა და ვერ გაგიგოს, ამიტომ ეს პრობლემაა. ფოტოშორის არიან წვლილები, რომლებიც ახლა დაქორწინებული მოდიან და გეუბნებიან, რომ რაღაც ისე ვერ არის და პირველი რაც არის, რომ დრო უნდა გავიდეს და ისე კარგად უნდა გაიცნო, არ უნდა მოგერიდოს. ნუ ეს არის შენი მეორე ნახევარი. ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით ნიშნავს იმას, რომ შენ მასთან გახსნელი ხარ, ისე რომ ყველაფერზე შეგიძლია საუბარი. რაღაცა მოგწონს, რაღაც არ მოგწონს, ამის ვერ თქმა რომ არ შეიძლება. მე დროთა განმავლობაში მოდის ხოლმე, ვინც ახერხებს ამას, იმას უთიერთობაც შესაბამისად კარგია, ვინც ვერ ახერხებს. და რას ნიშნავს ეს რაღაც ვერ არის? ანუ აი ეცეთრა, მამაკაცისიან ხო, ვერ მიდიან არა. ნუ აქ რამდენიმე ტერმინი შემოს, კესობრივი პოვა, ლიბიდო. как вибрациис мимарт, ана как вибрациис мимарт. ეს პირველი ეტაპი. მეორე, ის რომ ხანდახან ძიან ხოლმე, სპეციალურს ეს წამოსული არის უფრო კაცების პრობლემიდან, ფრიგიდული ქალი, ფრიგიდული ქალი პრინციპში პრაქტიკულად არ არსებობს. ყველა ქალ შეიძლება ფრიგიდში და გასაღებ მოუძებნო. შეიძლება მოუძებნო ოღონდუნდა იცო. ან შენ უნდა მიხვდე, ან იმან უნდა მიგახვედროს. ნუ ამიტომ შეიძლება აი აქ არის ის მენტალური სიტუაცია, როდესაც ვერ ეტყვი. ვერ გამხელ. აი ეს არის ის თავისებურება. ცმების მომცაზე ხანდახან ზოგ წყულს მოსდის ეს ბედნიერება, რომ გაუგებენ ერთმანეთს და ფრიგიდულ ქალზე საუბრობთ, ესეც მაინტერესებს. არსებობს ბუნებაში ფრიგიდული ქალი. თქვენ კითხვით პრაქტიკულად არ არსებობს, მაგრამ ცოტა გადაწყვეტებს და რაში გამოიხატება სიცხარით, რომელიც ასტიდან მიიღებს გადაწყვეტებას და დაადგინოს ნამდვილად ასეა თუ არა. ფრიგიდული დავარქვა ცივი. ხო? რაღაცა არავნებიანი ასე ვთქვათ. ძნელად. ხო, მაგრამ უმიტომ თქვი, რომ ბუნებაში არ არსებობს, რომ ესე იგი ის ქალი აღიარებულია და ვერ მოძებნელია იქ თავის პარტნიორის მიერ.
ხშირად, როდესაც სექსო ფოტოგრაფთან მიდიან, მხოლოდ მარტივი საუბარი ცხადახმა საკმარისია, ან სექსო პათოლოგის დახმარებით წვლილი იწყებს საუბარს იმაზე, რაც მათ წონაშუქს დაანახებს მეხინებს. კარგი, ჩვენი გადაცემა პრაქტიკულად ორი წუთიდან დარჩა დასრულებულია. ნიკოს უნდა. ხო, საკმაოდ დიდი დრო გავიდა. ბოლო კითხვით, ასე ვთქვათ, რაღაცა დასკვნასავით რომ გავაკეთოთ. მოგმართავ ნიკო. ისევ და ისევ თუ არის რაღაც ახალი ტენდენციები ამ მიმართულებით, რომელიც მოგლე თუ შემოხაზოთ, შეგიჩნევია შენ არ პროფესიონალს, რომელსაც ვთქვათ, გაიგივებენ და სტერეოტიპულად წარმოქმნა, თუ რა ხაფლეიბოის რედაქტორი იყავი. ალიან რომანცოდნე ხარ ამ საკითხის მაგრამ რომანცოდნე რაღაცას რაღაც ახსენდება თქვენ ეს რაღაცა მომას ტენდენციები რა თქმა უნდა მე მგონია რომ ხალხი უფრო ახსნილი ხდება ზოგადად ანუ ესე ეკოპრებსა და ზოგადად რაც გამიგია და როსკალები შეკაცები და ყველა სხვადასხვა ნაკლებად უკვის ანუ აღარ არის საჭორაო ვიღაცაზე რომ იცი ის ვიღაცა ხალიშვილი არ არის არასდროს აღარ გამიგია 18 წლის შემდეგ რომ ვინმე ეთქვა და არა მარტო იმიტომ რომ ის განსაკუთრებულ წრეში წერდა და ხალხის უნდა არასდროს ამსმენია რომ აი რაღაც ქალზეა ყოფაში კაცსაც არასდროს არ გეგმის ალაპარაკობ ხო აი რაღაცა ის გარკვეული წარმოედგინე კორცერამდე სექსი ქონია ვიღაცაზე რომ ჭორაობით მაინც ეთქვა ვინმეს კიდე სოფელში კიდე ქალაქში არ გამიგია ალბათ არის ნეგატივი სამწუხარო თუ არის სწორედ 18 წლის ბავშვებისგან გამიგია ეს თქმა სამწუხარო თუ არის აი 20 წელი მე თუ შეიძლება ესეთ კარგნოტაზე რომ დავამთავროთ რომ სადაც ძიმე და არა ჩვენთან ესეთ მდგომარეობა პოზიტიური ძვრები რაც შემიძლია თქვა მამაკაცებს თვალსაზრისით მამაკაცი ადვილად მიდის ექიმთან ადრე მამაკაცის ექიმთან ეს ეს იყო სერიოზული ეს პრობლემა მამაკაცი ადვილად მიდის სა შემთხვევაში მიდის არა, მე ჩემი პროფესია მაქვს ხელოვნებაში, თქვათ, წვილი, ხო, რომელსაც რაღაც პრობლემა აქვს, იქნება ინფექციები, თქვათ, სამკურნალო თუ ნაყოფობა თუ სხვა და სხვა. ადრე ქალი ფიგურირებდა, პირველ რიგში ქალი იყო. ეხლა წვილი, ძალიან მოპატიოს, ნუ მიდის მამაკაცის პრობლემა, იქნება ის არის, ინფექციის მკურნალობა არ არის. მეორეს პარალელურად, ნუ შეგნებულია ეს საკითხი კარგად. აინტერესებს სიტუაცია, თქვათ, ჩასახვასთან დაკავშირებით, პირიქით, ჩასახვისა წინააღმდეგობებთან დაკავშირებით. ანუ დღეს უკვე ქალი ამ საკითხში მართლა არ არის. როცა აი ქართული მენტალობა ამას რამდენიმე წელს მოიაზრებდა, რომ ჯერ ქალი, ქალია ყოველფერში, ასე ვთქვათ, ავდებული ყველა სიტუაციაში. დიდი დრო ჯერდება მამაკაცმა,დასაცმონებლად მამაკაცისა რო ისიც გასულა. მამაკაცმა ძალიან კარგად აღიქვა განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რომ ის პასუხისგებელია სულ ცოტა სამი ადამიანის ჯანმრთელობას. ჯერ კიდევ ჩვენ მონაწილეობაში ვტრიალებ, ეს თავისთავად, ისე რომ მოვალი პარტნიორი და რაღაცაგიმავლობა შემომავლობაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაავადება სწორედ ამ გზებით გადადის და აისახება ხოლმე ახლოს, ასე რომ მე არაპოზიტიურ ძრებს ვერ ხედავ. საბედნიერო ხო, საბედნიეროდ პოზიტიური ძრები არის, იმედი ვიქონიოთ რომ რაღაცნაირად ყველაფერი ნორმის ფარგლებში ჩადგება, ნორმის ფარგლებში იმხრივ რომ რაც მთავარია, თავისუფალი არჩევანის საშუალება იქნება ადამიანის ცხოვრების ისე როგორც მას როგორც ის ჩათვლის საჭიროდ, განათლება იქნება ალბათ ცოტა უფრო მეტი, ცოდნა ცოტა უფრო მეტი როგორც ქალებში, ასე რომ მამაკაცებში და არ ვიცი, საინტერესო ხო ეს სკოლის ასაკიდან ამაზე დიდი დისკუსიები ყოფილა. ისა შეწონილი. არათუ დისკუსიები, ამაზე მთელი პროგრამები და პროექტები მუშაობდა და ნუ დისკუსიები შესაბამისად ყოფილა და ძალიან ბევრი ოპოზიციონერი წავს და ძალიან ბევრი მიმდევარი ამ საკითხს. საქმე იმაშია, რომ შეჯერდნენ რომ სკოლის ასაკიდან ასაკის შესაფერისად კიდე თუმცა ეს არის მარტო სექსზე საუბარი, ეს არის ჯანმრთელობა, ეს არის გიგიენა, ეს არის დაავადებებთან ურთიერთობა, ურთიერთობის საერთოდ ფორმები, რომ ის ჯანმრთელი საზოგადოება, აი სასიცოცხლო უნარჩვები, რასაც ქვია, იმაში ინტეგრირებული საკითხები. ხო, უფრო მაღალ ფასებში შეიძლება ადამიანს აინტერესებს, რომ ისეთი რაღაცეები ესაუბრო, რომ ცხოვრებაში შეაბიჯოს უფრო წელგამართულმა და უფრო რაღაცა გადაწყვეტილების უნარის მქონემდე. რაც შეეხება სტუდენტებს, აი მეტყველები კონკრეტულში ვიყავი მასზე, სტუდენტებთან ჩატარებულ კურსების შედეგებზე ვისაუბრე და სტუდენტებთან კიდევ უფრო უკეთესად არის საქმე ამ თვალსაზრისით.
ბევრი მოზრდილი ადამიანები გადაიქვენეს ისეთი ჯანსაღი დამოკიდებულებით და ინფორმირებულობით, როგორც სტუდენტებს ახლოს. ანუ მე მიმაჩნია ეს პოზიტიური. ძალიან კარგი. დავამთავროთ ამ პოზიტიურ ნოტაზე ჩვენი დღევანდელი